მოგესალმებით, ტია ჯიზე. ჩვენ დიდი ქართული ოჯახი გვაქვს. ქართული ოჯახი განსაკუთრებული სამყაროა, სადაც ხალხი ემოციური და ხმაურიანია. ჩვენს სახლში და მაგიდასთან სადაც ვიკრიბებოდით ყოველთვის ხმაური იყო. ამის ფონზე დემნა გამოირჩეოდა შინაგანი ინტელექტითა და მორიდებულობით, მაგრამ მიუხედავად ამისა ყველა თამაშსა და აქტივობაში დემნა ყოველთვის ლიდერი იყო. დემნას შინაგანი ძალა აქვს, შეიძლება მკაცრი იყოს და შეუპოვარი, რაც მე მომწონს. მეც ასეთი ვარ, მაგრამ ის გულწრფელია. როდესაც დემნას სამოს ხალხზე ვხედავ, ეს ჩემში რა თქმა უნდა სასიამოვნო განცდებს ბადებს, სიამაყისა და სიხარულის, ამბობს დემნა გვასალიას დედა ჰარპერ ბაიზერთან ინტერვიუში. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.